Это иероглиф. Не знаете, откуда? Dhe që e në mogu e ca shesat dhe u ba, diplomat e për të njërtat, mogu e në akullë të bina, mara më dëni me një shumë një objekti, sa me grëllu shi, e ka ujmë kopebit, sa të pur, sa të pur e me urë në u bëshi, romelic, kasulic, lis ga në u bëshi, ta pina sta, sa hepsko programa, a car mu e sa kartullus park lepshi, i api se shkit, da, igi gashën e bulja da akullë bit dhe 9 hektarëze, Хтеба помидоре бис китри წარმოება და სხვა ასევე სხვა პროდუქტის რომელიც პირველ რიგში საქართველოში კონკურენციას უწევს იმპორტირებულ პროდუქციას და ასევე გადის ექსპორტზე. ეს არის ის მაგალითი თუ როგორ შეიძლება საერთაშორისო უცხოური ტექნოლოგიებით სახელმწიფოს დახმარებით სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში შექმნა პროდუქტი, რომელიც შემდეგ საექსპორტო ბაზრებზე იქნება ორიენტირებული და ასევე ქვეყანაში ადგილობრივ ბაზარზე იმპორტირებულ პროდუქციას გაუწევს კონკურენციას. დიპლომატებმა ძალიან დიდი ინტერესით მოინახულეს ეს ობიექტი და ეს ქმნის შესაძლებლობას, რომ მათ ქვეყნებში მოხდეს ასევე ამ პროდუქციის ექსპორტი. ჩვენ ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ ტექნოლოგიების კუთხით თანამშრომლობას ყველა ამ ქვეყანასთან, როგორც ინვესტიციების, ასევე ინვესტიციების კუთხით მათთან თანამშრომლობას და საექსპორტო ბაზრების განვითარებას. ამიტომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ისინი ეწვიენ. მეურნეობის მშენებლობა დაიწყო 2014 წელს და დღეს უკვე ექსპლუატაციაშია შესული 9 ჰექტარი სასათბურე მეურნეობა. მშენებლობა ხორციელდება პროგრამა აწარმოეს საქართველოს ფარგლებში, სადაც სახელმწიფო ფინანსებს 10% სესხს. სასათბურე მეურნეობაში იწარმოება ძირითადად კიტრი და პამიდორი, აგრეთვე დაგეგმილი გვაქვს ყველა ბოსტნეულის წარმოება შემდგომში. გვინდა გავიდეთ დაახლოებით 35 ჰექტარზე, რაც საშუალებას მოგცემს ჩავანაცვლოთ ფაქტურად მთლიანი ექსპორტი საზღვარგარეთიდან.